მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მთავარს სამზე მიშა სესიაშვილთან ერთად. Justiția საბჭოს არა მოსამართლე წევრების დამტკიცების პროცედურა საქართველოს პარლამენტმა დღეს ჩააგდო. Ინიციატივა ქართული ოცნების ლიდერს ირაკლი ყობახიძეს ეკუთვნის, მისი თქმითაც დამატებითი დრო კონსულტაციებისთვის არის საჭირო. Უმრავლესობის მორიგ საბოტაჟს კი ოპოზიციის მხრიდან უკმაყოფილება და დარბაზში ხმაური მოყვა. დღეს დამატებითი განმარტებები გააკეთეს ოპოზიციის იმ დეპუტატებმაც, რომლებმაც გუშინდელ კენჭისყრაზე ხმა მისცეს ოცნების მიერ წარმოდგენილ კანდიდატებს და ამით დიდი განხეთქილება გამოიწვიეს ოპოზიციურ ფლანგზე. Ფრაქცია ნაციონალური მოძრაობიდან გარიცხულები ამბობენ, რომ ადგილი ჰქონდა კომუნიკაციის პრობლემას, რაც ნაწილობრივ დღეს დავით კირკიტაძემაც დაადასტურა. Დღევანდელი ხმაურიანი საპარლამენტო გარჩევების დეტალებზე დეა მამისეიშვილი მოგვიყვება უფრო ვრცლად. დეა, რითი დასრულდა დღეს წარმოდგენილი კანდიდატების კენჭისყრა და რა განცხადებები კეთდებოდა საკანონმდებლო ორგანოში? Დღეს ძალიან საინტერესოდ ვითარდება პროცესები საკანონმდებლო ორგანოში და ფრაქცია ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში. დავიწყოთ სხდომით, რომელიც გაიმართა პარლამენტში, სადაც კენჭისყრისთვის დეპუტატები შეიკრიბნენ, თუმცა მოულოდნელად ირაკლი ყობახიძე მიმართა საკანონმდებლო ორგანოს და მან ითხოვა, რომ მხოლოდ ფორმალური კენჭისყრა ყოფილიყო დღეს და რეალურად ამ კანდიდატებისთვის უმრავლესობას მხარი არ დაეჭირა და დამატებითი დრო ითხოვა ქართული ოცნების თავმჯდომარემ კონსულტაციებისთვის, რასაც მოჰყვა ხმაური და დაპირისპირება საკანონმდებლო ორგანოში. Da, politicuri procesebi uke dadzebulat vitardeboda sasesio darbashi opozitsia pirdapir adanashaulebs kartul otsnebas rom akhla khelisupleba dakavebulia opozitsiori partiebis tsarmomadgenlebis khmebis qidvit mats sur deputatebi gadaibiron da amistvis gamen ertqvar spektakls isini igeben dros da amistvis sjirdebat mas mat es ori qvira soret aseti iqo ganxadebebi romlebits movisminet da opozitsioneri deputatebis umravlesoba atsxadebda rom ra dros arunda moigos kartul motsnebam shedegi ar sheitsvleba ვინაიდან პოლიტიკოსებს მინუს ქართული ოცნება აქვთ გადაწყვეტილი, რომ ისინი არ დაუჭერენ მხარს იმ კანდიდატებს, რომლებიც წარმოადგენენ ქართულმა ოცნებამ. საბოლოოდ ეს გადაწყვეტილება დამტკიცდა სხდომათა დარბაზში, ანუ კანდიდატებს კენჭი არ უყარეს. დღეს ეს პროცესი ჩავარდა სხდომათა დარბაზში, ვინაიდან უმრავლესობამ სრულად გაიზიარა ის პოზიცია, რომელიც ჰქონდა ირაკლი ყობახიძეს, თუმცა გადაწყვეტილების მიღებამდეც და შემდგომაც იყო ხმაური და დაპირისპირება ოპოზიციონერ და მართველი გუნდის დეპუტატებს შორის. Მე ვფიქრობ, რომ ჩვენ დაგჭირდება კონსულტაციები იმ 4 კანდიდატის გარშემო, რომელიც არის დარჩენილი. Ну, ახლა არის მეორე ტური, შემდეგ გამართება ორ კვირაში მესამე ტური, სადაც ასევე კენჭი ეყრება იგივე კანდიდატებს, რომლებიც დღეს არის წარმოდგენილი. აქედან გამომდინარე, ჩემი შემოთავაზება იქნებოდა, რომ დავიტოვოთ დრო კონსულტაციებისთვის. დღეს შევატაროთ ერთგვარი ფორმალური კენჭისყრა, აქედან გამომდინარე უმრავლესობის წევრების მიმართ ჩემი მოწოდება იქნება, რომ ხარი არ დაუჭიროთ, ну ეს არის ფორმალური ჟესტი, ასე ვთქვათ, ფორმალური ბიჭი. არცერთ კანდიდატს არ დაუჭიროთ მხარი. უმრავლესობა თვლის, რომ კიის მზადაა შეთანხმებისთვის, ოღონდ იმ შემთხვევაში, როდესაც ის დაეთანხმება რაღაცას. ანუ კი არ შევთანხმდეთო, გითხარით კანდიდატები და ჩვენ ვიღაცას შეიძლება დავეთანხმოთო. ამიტომ ამ ტიპის ახლა პოლიტიკური პიარული გადაზახილი გადმოძახილები, მე მგონი ამით ვერავის აღარ გავაკვირვებთ. ერთი გუშინ შევხედეთ ლიბერალური ფაშიზმის გამოვლინებას, როგორ აბულინგებდით თქვენ კოლეგებს და მეორე თქვენივე ტელევიზიები ყვებოდნენ რისი ხმა გამოდიოდა თქვენი ფრაქციის ოთახიდან. თავი დაანებეთ ერთმანეთის ბულიგს და მეორე თავი დაანებეთ ულტიმატუმების ენით საუბარს და თავი დაანებეთ ევრო რეკომენდაციების საბოტაჟს. რეკომენდაციების შესრულება, რა თქმა უნდა, გვევალება ყველას და პასუხისგებლობელი ვართ ყველა ამ რეკომენდაციის შესრულებაზე, მაგრამ ღიად საჯაროდ გვითხარით, რომ არავით არ განხილვაში ჩვენ თქვენთან არ შევდივართ, მოგვეცით კანდიდატები და მერე უნდა მოგვეცა კანდიდატები, რომ ისე ასე ვთქვათ, მაინც ჩაგეტარებინათ ის, რაც ჩაატარეთ გუშინ. ამიტომ რასაც თქვენ საუბრობთ, ეს არ შეესაბამება სიმართლეს. რაც მოხდა გუშინ, ეს არის ფარული შეთანხმება, რომელსაც მიაღწია უმრავლესობამ რამდენიმე ოპოზიციონერ დეპუტატთან და თქვენთვის სასურველი კანდიდატურები დანიშნეთ იუსტიციის უმაღლეს საბჭოში. ფარული კენჭისყრით ისარგებლეთ და მიაღწიეთ ფარულ შეთანხმებას და ეს არ არის თქო პოლიტიკური კონსენსუსი. ჩაატარეთ მაშინ კენჭისყრა, ვინც არის თქვენი მხარდამჭერი, ანუ ქართულ ოცნებასთან თანამშრომლობა, ვინც გადაწყვიტა ოპოზიციიდან, დაუჭიროს მხარი თქვენს წარმოქმნილ კანდიდატებს. 11 მომხრე 0 წინააღმდეგი დადგენილება არის მოგვიანებით.
colegii mei, vertește-mă candidatul, vine de verde agrova. Odhmozdati hmam, reglementul soras meruem uflesmet, hutmete puncte 6 abamisat, gai marteba. Mesame turi, reglementul stanahmat, ori dris șemde, gratis șemde tvoași, nici ne-au supra șemde, s-a sesio piras, anu odzdat mai. Gacilebit upro saintereso ganvitarda dres procesebi frakcia ertiani natsionaluri mozdraobis shignit dres urtiertbraldebebis zalian mdzapri da akhali faza vikhilet sakanomdeblo organoshi im 5 deputatidan romlebits garitskhes partiidan dres mkholod 2 imqopeboda NATO da Rostom Chkheidzebis sakanomdeblo organoshi iqo kidev erti deputati Dilar Khabuliani tumtsa mani 1 tsqlis tsin datova frakcia ertiani natsionaluri mozdraoba samive matgani dres imqopeboda sqdomata darbashi chven movisminet dres NATO Chkheidzis საგანგებო ბრიფინგი, რომელმაც პირდაპირ მიმართა ოპოზიციონერ კოლეგებს და უფრო კონკრეტულად ნაციონალურ მოძრაობას და ნატო ჩხეიძე ამტკიცებს საპირისპიროს, რომ სინამდვილეში ლევან ბეჟეშვილმა და ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის სხვა წევრებმა ისრუეს იმ ბრიფინგისას, როდესაც ისინი ამტკიცებდნენ, რომ 4 სახელი და გვარი კანდიდატის იყო შეთანხმებული, რომელთაც ექნებოდათ ოპოზიციის მხარდაჭერა. ლევან ბეჟეშვილმა 4 გვარი დაასახელა. ეს კანდიდატები იყვნენ სულხან სალაძე, ლიკა საჯაია, ლია მუხაშავრია და კახა ციქარიშვილი, თუმცა ნატო ჩხეიძე ამტკიცებს, რომ ნინო ნიშნიანიძის კანდიდატურაც იყო შეთანხმებული. ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში კარგად იცოდნენ, რომ ოპოზიციონერი კოლეგები აპირებდნენ ამ კონკრეტული კანდიდატისთვის მხარდაჭერას, თუმცა საპირისპირო გამოიტანეს საშკარაოზე პროცესები, თითქოს და იყო ღალატი და გარიგება ქართულ ოცნებასთან. ნატო და როსტომ ჩხეიძეები ფიქრობენ, რომ ეს არის მიზანმიმართული პროვოკაცია, რომელიც მათ წინააღმდეგ მოაწყვეს, რომ დაერქვათ ერთიანი ნაციონალურ მოძრაობაში სახელი თითქოს და მათ უღალატეს ამ ოპოზიციურ ერთობას. ჩვენ ცოტა ხნის წინ ვესაუბრეთ დილარ ხაბულიანსაც, ის ერთიანი ნაციონალური მოძრაობის სიით შემოვიდა პარლამენტში, თუმცა როგორც უკვე გითხარით, 1 წლის წინ დატოვა ფრაქცია. ის ამბობს, რომ არანაირი კომუნიკაცია არ ყოფილა ოპოზიციას შორის და უფრო მეტიც, როგორც მას აქვს ინფორმაცია, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის ჩატში აღნიშნული 4 გვარი, რომელიც გუშინ გამოაცხადა ლევან ბეჟაშვილმა, იმ დროს დაიწერა, როდესაც კენჩისყრა უკვე მიმდინარეობდა. შესაბამისად ოპოზიციონერ დეპუტატებს 5 დეპუტატზეა საუბარი, უკვე ჰქონდათ საკუთარი არჩევანი გაკეთებული, არანაირი კოორდინაცია და კომუნიკაცია არ იყო და ამიტომ 5 კოლეგა ურჩევს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ფრაქციას, რომ ისრების გადატანას შეეშვან და საკუთარი პასუხისმგებლობა დაინახონ. ბრძანეს და თქვეს მესიჯი ჩატში ჩაწერილი და თქვეს ასეთი ფრაზა, რომ აქ იყო 4 გვარი: სალია, საჯაია, ციქარიშვილი და მეოთხე იყო მუხაშავრია. ეს 4 ჩამოთვალეს და თან წინ თქვეს, რომ ჩაჩი ჩაგდებული იყო ეს 4 გვარი. მათ გამორჩათ, დაავიწყდათ ან დაივიწყეს, რომ იმ ჩატში იყო კიდევ მეხუთე გვარი ნიშნიანიძე. მაგრამ ეს არ გამორჩათ, არ დაივიწყა ქართულმა ოცნებამ. კანდიდატთა სიაში, რომლებიც მეორე ტურში უნდა გადავიდნენ, ერთ-ერთი არის სწორედ ნიშნიანიძე. როგორც ჩანს, სწორედ მოქმედებდა ის ფორმულა 4-1-ზე, რომელიც მთლად ბოლომდე და ნათლად ოპოზიციური ჯგუფებისთვისაც, როგორც ჩანს, არ იყო მთლად დამაჯერებელი თუ მთლად გაგებული და ამიტომ იყო, რომ სწორედ ოპოზიციური ჯგუფებიდან იყო ის ფრაზა, რომ აქ არის გარიგება. ეს გარიგება საბოლოო ჯამში დაგვრალდა ჩვენ, ჩხეიძეებს, მაჭუტაძეს და კიდევ ორ დეპუტატს. ნაციონალური მოძრაობა გადგა გვერდზე და აღშფოთებული სახეც მიიღო. არანაირი გარიგება, რა თქმა უნდა, არ ყოფილა. ეს არის გამოუგნებელი ჩემთვის, აი ცირისტავებასაც კი არ ვეცახ, უბრალოდ გამოუგნებელი და დანარჩენი ეგ მე არ ვიცი. აი ამ ხდება ხარ, რა ზი იყო შეგება ვისთვის უნდა მიგეცა? არ ვიცი. ვიზე იყო ნათქვამი, რომ ხმა უნდა მიგეცას? ეს არის ყველაფერი იყო, ყველაფრის ყველა დეტალი და ყველაფერი ხო არ შეიძლება გითხრათ. ეს ყველაფერი იყო არა ორგანიზებულობის ბრალი, ეს იყო მთავარი და შეუთანხმებლობისა. აი ეს იყო მთავარი და უმთავრესი. ხა დანარჩენი უკვე თქვენი ფიქრით, რომ ამათ არ უნდა დაუჭიროთ თქვენ მხარი? არ იცი რა დაბნეულობა იყო და ამის ბრალია ყველაფერი. კრეჭის ყრამდე მე პარლამენტში მოვედი და მოვედი იმისათვის, რომ ქალბატონი ნინოსთვის
nișnianii de stres chiar îi dăm ce nu. Moveti ganvat xade. Pelastan, miuheda miușarom arvi caival de buli, doar mă cei poziții am cumda. Ii cât spui la mă ce ulubrat miuhe. Guarivste săhle săhle arva săhle bar tari să ce nu. Acții să tăxișet ca sau. Ara ara, pe tuiton stomata dar băși mufta ies pe la fel. Cauge băș băși mufta. Pela imi torom arii co gat xade buli. Zogi am bobda er sucerdam xar. Zogi meure sucerda. Zogi mesames. Pacti, rom, practicident, asul deputat, e bil promit details, aram helen, vidre, amișe saheb sau broben, cuen movisminet, iribigans, hadeba, imastanda, gaușire, bitromaris, braldeba, practicierte naționale, mudrobis, misamartit, rom, tavat homar monazile, obnengare, gebepsi, da, israbis, gadatanis, mutstelobas, homar, apsa, adgili, da, aseve, practicident, asul deputat, e bil pirda pe ramboben, rom, naționale, mudrobidan, mat colegeps, condat informația, imastanda, gaușire, bituvis, tuis, apirebnem, hardageres, tum, sa sa tojam șargo. Coordonația de amitom mohta gaugebroba, dar principii esnat cu amit res unebura David Kirkitadze, Mirtian Național Mozrobis Elmada, dar stulul lui Cet Mant Kvarum, Mirtian Național Mozroba și condat informația imișe saheb, romagnișnul hut deputat, condat simpatia ninunișnianidis, mi s-a martit romelțico, ertertic candidat romosat a enebda, cartule oțneba, bune breve, centru s-a interesat, da, mate biti axnagan marte, bebi, imtom rom, s-a perispirios amtkiceb, da, magalitet gușin levan bejașulida, struli pasuris biabloba, huti deputat, esken გადაიტანა, მაგრამ დავით კირკიტაძის ამაღიარების შემდგომ ეს სურათი სრულად იცვლება. Ძალიან საინტერესოა ასევე, რას ფიქრობს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე, თუმცა ლევან ხაბეიშვილი დღეს არ გამოჩენილა საკანონმდებლო ორგანოში და როგორც პარტიაში ამბობენ, მას დღეს ჰქონდა უფრო მნიშვნელოვანი საქმეები და ამიტომ ვერ შეძლო პარლამენტში მოსვლა. Ișnianice moscondat, rostom de nato, ce e zeps, da, am putut, ne-am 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 putut, Gushin da Gushin cel mai arăsrebodi arăcau parlamentul să acționeze și actorul de chartul. Sustat cronologia tot vreget cu istunța. Iho că am încovarze sau bare, numele s-a arsulit. Cansco a bătut nici un episcan. Uprom arim să curbe demn din critica sau din însuhobi. Că este un om dulat. Este că iti verse pasteba. Tram teoriic care mă bebe. Metoda de dai mazerom. Este un proiect obari ho. Sam tocharu pacti mohta. Amitom cei maguți este apătum. Zime sau bare preacția și da. Urișe să zlogadăți o televizion sau câte să gădăți o televizion mires, ce în mahopul meu coleg m-a dat o expracție, pică promes, om hrivat, a se tocat să sargă vlogicul, atât m-am dat smis comunicația, rana era dar eu, boluș, vidiruatul, sunt gamaloba și gansa cu trebit, teli opoziția, ima zems gelobda, rom de gagohane, ara sunt o robă organizație evidentă, ara musam artlița europeană, candidatul rebi, și se bami se atamaze consultație, mi-am din are obdă, la mițoda, reacțit, mi-am diodit, te-a ceat și specialul at cu arebit, ceai țara, ima de mine, vezi, visat, ce un har stavuc erdit. Ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ყოფილ წევრებს ადანაშაულებს უცნებასთან გარიგებაში და პირდაპირ ამბობენ მთავარი ოპოზიციური პარტიის წევრები, რომ ეს არ იყო შემთხვევითობა, რაც გუშინ მოხდა საკანონმდებლო ორგანოში კენჭისყრისას, ხოლო ხუთი დეპუტატი პირდაპირ ამხელს ტყუილში ერთიან ნაციონალურ მოძრაობას და სთხოვენ, რომ აიღონ პასუხისმგებლობა. დღეს ჩვენ ეს აღიარებაც მოვისმინეთ და პრინციპში ფაქტია, რომ არგუმენტები არის და ახლა ძალიან საინტერესოა მტკიცებულებები მხარეების მხრიდან თუ იქნება წარმოდგენილი. Ურთიერთბრალდებები გრძელდება საკანონმდებლო organoși, gărzeldeba justiției sumaglăsii săpcios alamu samărtlești țevrăbis șerčevăț, da, am context și zălăam nișunălăvania opoziției să irtobă tura să cuiruelia ești proces ikneba șenărčune boli vinaidan, orkuire și isev ikneba genci sclad, sa bolod parlament ma unda miigos gădăț gătileba visit ta komplekteba rumel alamu samărtle țevrăs șerčeven justiției sumaglăsii săpcios tuis. Te-a mami se ieșuli gărbtăboda parlamentidan. Gaușeps tu ara kartuli oțteba Salome Zurabishvilis Evroparlamentshi. Pasuxs mtavar sardali meore kvira ushedego telodeba. Arada sastorze devs
საქართველოს ევროპული მომავალი და ევროპელ პარლამენტარებს. აინტერესებს ზურაბიშვილის მხრიდან რეალური ნაბიჯების დანახვა, რომელიც პოლიტიკური პატიმრობის დასრულებას და პოლარიზაციის შემცირებას შეეხება. შესაბამისი მოთხოვნა ვიზიტის გამართვის თაობაზე პრეზიდენტის ადმინისტრაციიდან აღმასრულებელი ხელისუფლების მისამართით ჯერ კიდევ 27 აპრილს არის გაგზავნილი. Თუმცა პასუხის გაცემას ქართული ოცნება არ ჩქარობს. ნინო გაზდელიანი გვეტყვის უფრო მეტს ამ თემაზე. ნინო, საინტერესოა გააკეთა თუ არა ქართულმა ოცნებამ განცხადება, რას უპირებს ის პრეზიდენტის ამ განაცხადს ვიზიტის გამართვის თაობაზე. Mișa, martorii gundis liderii spriden განსხვავებული bolii gândește bebi movis minet, magalita tbilisi smirmat caro man ariți si saertot alom mizura bicioli sam viziti șesacheb sad midis rat om midis dașe șem de greșe să pămisat arț nagus informația magalita du heli supleva raspicrops mizcem stuara cuagnis prezidenti miz nebertuas rom camovides europarlamentare bis tinașe. Coba hidzem ki pact obrivadagiara heli suplebis șisebi da isitrom Albat, Didi Albat, Hobbit, prezidents Armis Ceps, Nartoli Gundi, Imis Uklebas, Romigi Gamovides, Europarlament și da, Sakutari Gzavni Liga, Kabinos, Dasavlel Partinorebs, Irakli Kobahidzem Gaihse, da, prezident Isgamos, Parlament și da, Kuaro, Misini Arari, Angma Opilebi, Sakanom de Blo Organoși, Misis Situit, da, Šesaba, Misat, Šišobendrom, Šesadzoloa, Salome Zurabișulis, Gamos, Europarlament Arabist, Inaše, კანდიდატის სტატუსის დამაზიანებელი იყოს. Ეს არის საქართველოს თავრობის ექსკლუზიური უფლება. Თუ მაგალითად თავრობას მიაჩნია, რომ პრეზიდენტის ვიზიტი არ წაადგება საქართველოს მიერ კანდიდატის სტატუსის მიღებას, ამ შემთხვევაში თავრობას აქვს კონსტიტუციით მინიჭებული სრული უფლება პრეზიდენტს არ მისცეს თანხმობა ვიზიტზე. Მას შემდეგ რა ჩვენ გვეშინია, რომ იგი გვეშინია, ჩვენ გვეშინია. Არა, ჩვენ გვეშინია, რომ პრეზიდენტის ვიზიტი და მისი განცხადებები დააზიანებს ჩვენს რაფას კანდიდატის სტატუსის მიღებისკენ. თქვენ მოისმინეთ Când mă ismenet prezidentis canțhade bebi, sacartul spalametis și nu beșirat sa masconda muhseneba, da dame tahme bitrom. Es canțhade bebi, pirda biriț in aldegeba, sacartul surus, miigos candidati statusi, rodesat prezidenti atschade bsrom, palametul holot formalul rodasul leps, recomandat sa șemdec, sinandul și aritmul pa nabijebi candidati status misagaba da șemdec, es aris ratmonda, tamaziane beli canțhade bebi, ratmonda umdjobe siarom, prezident sarkunde spartul asparezi. Europarlamentarების წინაშე პრეზიდენტის გამოსვლის აუცილებლობაზე და საჭიროებაზე კი საუბრობენ როგორც ოპოზიციონერი ლიდერები, ასევე ექსპერტები, ისინი ანალიტიკოსებიც ასევე ამბობენ, რომ აუცილებელია სალომე ზურაბიშვილი გამოვიდეს ევროპარლამენტში, მან გამოიყენოს ეს შესაძლებლობა, არ გაუშვას შანსი და საკუთარი გზავნილები გააცნოს დასავლელ პარტნიორებს და ეს რა თქმა უნდა იყოს ყველა ის მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც აუცილებელია ველი არის ქვეყნის ევროინტეგრაციისათვის და ასევე ამ უნდა ისაუბროს იმ შემაფერხებელ ფაქტორებზე, რომელიც კანდიდატის სტატუსის მიღებას აფერხებს. Ნელი იქნება თუ საქართველოს ხელისუფლება არ მიცემს უფლებას სალომე ზურაბიშვილს სიტყვით გამოვიდეს ევროპული პარლამენტის წინაშე. Ეს იქნება კიდევ ერთი მკაფიო გამოხატულება იმისა, რომ საქართველო დისტანცირებს ჩვენი ევროპელი მეგობრების და ევროპელი პარტნიორებისგან, რომლებიც არიან ძალიან კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით, მათ შორის და პირველ რიგში ნიკა გვარამიას უკანონო პატიმრობასთან, მის პოლიტიკურ პატიმრობასთან დაკავშირებით არიან კრიტიკულები და ხელისუფლება არ აძლევს საშუალებას სალომე ზურაბიშვილს, რომ ამ თემაზე მიიღოს
პირდაპირი გზავნილები ჩვენი საერთაშორისო მეგობრებისგან. რაც ეხება პრეზიდენტის განზრახვას და ზოგადად მის მცდელობას, რომ თავსაკუთარ თავის პოზიციურობა მოახდინოს როგორც პროდასავლური, ასე ვთქვათ, ფიგურის, ბევრი ორგანიზაცია მთლიანად მიუძღვნა ეს ჟურნალისტების დღეს, მთელი თავები მიუძღვნა ნიკა გვარამიას პატიმრობას. ის ფაქტი, რომ მის ხელში არსებობს ეს ბერკეტი და ის ამ ბერკეტს არიყენებს, ეჭვის ქვეშ აყენებს მის ერთგულებას ევროპული ფასეულობებისთვის. მე ხა პრეზიდენტის და მთავრობის ურთიერთობებში ვერ ჩავერევი, იმიტომ რომ არ ვიცი რა ხდება რეალურად. მაგრამ ზოგადად პრეზიდენტი თუ გაიგებს, რომ პრეზიდენტია კარგია და თუ გაიგებს, რომ პრეზიდენტობა არამხოლოდ შეფასებებია, ეგეც კარგი იქნება. რაც შეეხება ვიზიტს, თუ კი ეს არის ქვეყნის ინტერესებისთვის აუცილებელი, უნდა მონახოს გზა და განახორციელოს ვიზიტი. ძალიან მარტივია, თუ გინდა მარტივია. ეს დაბნეულობას გამოიწვევს ევროპაში. გაჩნდება კითხვა, რატომ არ შეუძლია საქართველოს პრეზიდენტს, რომ სტრასბურგში ჩავიდეს და განცხადებები გააკეთოს ევროპის ერთ-ერთი ყველაზე დიდი სცენიდან. განსაკუთრებით ახლა, როდესაც ქართველი პოლიტიკოსები უფრო მჭიდრო კავშირში უნდა იყვნენ ბრიუსელთან. ეს ძალიან ცუდი სიგნალი იქნება. სტრასბურგში სიტყვით გამოსვლა უზარმაზარი პატივია. ამის საშუალება ევროკავშირის არაწევრ ქვეყნებს იშვიათად ეძლევათ და საქართველომ ეს შანსი ხელიდან არ უნდა გაუშვას. Zustat sami kuira elodeba sakartvelos prezidenti mtavrobis gadaqvetileba Salome Zurabishvilma 27 aprils mimarta imisatvis rom mas mietse shesadzlebloba 31 mais gamovides sitqvit Evroparlamentshi sul chota dro aris darchenil vizitamde tumtsa kveqnis prezidents jer ara aks gadasturebuli mietsema tu ara shesadzlebloba mas tsarsdges Evroparlamentarebis tsinashe tumtsa tu gavitvalistsinet sul chota ხნის წინ გაკეთებულ კომენტარს ირაკლი კობახიძემ, როგორც თქვა, მათ ფაქტობრივად დაადასტურა კიდეც, რომ მათ აქვთ შიში პრეზიდენტის ევროპარლამენტარების წინაშე წარდგომის, ვინაიდან მათი მტკიცებით ეს შესაძლოა იყოს დამაზიანებელი ევროინტეგრაციისათვის. შესაბამისად, აი ამ დამოკიდებულების გათვალისწინებით არ არის გამორიცხული, რომ ამჯერად საქართველოს პრეზიდენტს არ მიეცეს ნებართვა, თუმცა ჩვენ ვიცით ასევე, რომ მას ჰქონდა ამის წინ ამის შესაძლებლობა, მაგრამ ამან თავად მაშინ თავადვე თქვა სალომემ ამაზე უარი და ფაქტობრივად ეს იქნებოდა პირველი შესაძლებლობა ხელისუფლების წვლილების შემდეგ, რომ პრეზიდენტი ევროპარლამენტში სიტყვით გამოვიდოდა, თუმცა ამ შანს ამ ეტაპზე არსებული მონაცემებით ქვეყნის პრეზიდენტი ამ შანს ხელიდან უშვებს. ბაზო ფინოეს ნინო გაზდელიანი იყო და ყაჩაღური თავდასხმა ქუთაისში ნიღბიანი პირი მაღაზიაში შეიჭრა. ირაკლი ვაჩიბერაძე, ჩვენი ჟურნალისტი ქუთაისიდან გვერდდება ახლა პირდაპირ ეთერში. ირაკლი, რა შეგიძლია გვითხრა მომხდართან დაკავშირებით? მიშა, ყაჩაღური თავდასხმა თაბუკაშვილის ქუჩაზე მაღაზიათა ქსელ ფემილისთან მოხდა. რამდენიმე წუთის წინ ნიღბიანი პირი აღნიშნულ მაღაზიაში შეიჭრა და ისე იარაღით მუხარი თანამშრომლებს ემუხრებოდა და თანხას იპოვდა. აქვე სამართალდამცველები უცნობი პიროვნება შეიჭრა რამდენიმე წუთის წინ და ის თანამშრომლებს ეუბნებოდა, რომ მიეცათ თანხა. ადგილზე, როგორც უკვე აღნიშნა, იმყოფებიან საპატრულო პოლიციის წარმომადგენლები, ასევე კრიმინალური პოლიციის წარმომადგენლები. ჩვენ გავესაუბრებით თანამშრომლებს, რომლებიც ამ დროისთვის ადგილზე იმყოფებოდნენ. თუ შეიძლება, რომ გითხრათ, ხალბატონო, რა სიტუაცია იყო, როგორ განვითარდა პროცესები? გაგცემთ მოგვიანებით ყველაფერზე პასუხს. ძალიან ანერვიულებულად აღელვებული ვარ და დროებით გვაცადეთ რა ძალიან. როგორც მოისმინეთ, თვითმხილველები ემოციურ შოკ მდგომარეობაში იმყოფებიან, ისინი მედიასთან ჯერჯერობით კომენტარს არ აკეთებენ, თუმცა ჩვენთვის ცნობილი არის, რომ ნიღბიანი პირი რამდენიმე წუთის წინ აღნიშნულ მაღაზიაში შეიჭრა, მან წაიღო თანხა, ასევე წაიღო სალარო და არსებული ინფორმაციით ჯერჯერობით აღნიშნული პიროვნება დაკავებული არ არის. ირაკლი ვაჩიბერაძე საუბრობდა ქუთაისში მომხდარ ყაჩაღურ თავდასხმაზე. ზოგიერთი ადამიანი თვლის, რომ მას ეკუთვნის განსაკუთრებული მოპყრობა, მაგრამ დადგენილ პროცედურებს გვერდს ვერცერთ შემთხვევაში აუვლის. ასე პასუხობს კელი დეგნანი ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი ქართული ოცნების თავმჯდომარის ბრალდებებს, რომ თითქოს ამერიკის საელჩომ განზრახ არ ჩაურტყა ვიზები ბავშვთა მუსიკალურ ანსამბლ მართვეს. ირკვევა, რომ მართვეს წევრია ირაკლი კობახიძის შვილიც და სავარაუდო ოცნების ლიდერის გაღიზიანებაც ამ ფაქტს მოყვა.
Kobakhidze tavs daes Amerikis Sheertebul Shtatebs tavisi ganzkhadebebit da tkva rom protsentulat chvens mezobel sakhamtsipoebs shorisats ki sakartvelos mokhalakheebs qolaze dabali dadebiti machvenebeli aks Amerikis Sheertebul Shtatebis vizis ganatskhadze da dasva ikve ritorikuli kitkva ratom aks aseti midgoma Sheertebul Shtatebs sakartvelostan mimartebit Kobakhidze mertis mkhriv katsri savizo politikis gamo Amerika gaakritika meures mkhriv minishneba gaaketa rogori dadebiti gadaqvetileba ikna miqebuli Moskovshi რომელმაც საქართველოს მოქალაქეებს სავიზო რეჟიმი გაუუქმა. ნატალი ჯახუტაშვილი გვეტყვის მეც ამ თემაზე. ნატალი, რას პასუხობს კელი დეგნანი სამთავრობო პროპაგანდას? Amerikis Sheertebuli Shtatebis elchi ert-ert samtavrobo arxs, romelis Amerikis diskreditatsias tsdilobs pirdapir da mouvrideblat dezinformatsiis gavrtselebashi adanashaulebs da atskhadebs, rom qovelzliurat atasobit sakartvelos mokhalakhe chadis Sheertebul Shtatebshi uamrav adamians adzleven vizas da araerti mokhalakhe igebs monatsileobas svadasva gatsvit programashi Amerikis territoriaze keli degnani kartuli otsnebis vraldebebsats ekhmaureba da edgvar minishneba უკეთებს ხელისუფლების წარმომადგენლებს დიპლომატის განცხადებით კონკრეტულ პირებს სურთ რომ პრივილეგირებულ მდგომარეობაში იყვნენ, თუმცა მისი თქმით ეს ასე ვერ იქნება, რადგან ნებისმიერმა მსურველმა საჭირო პროცედურები უნდა გაიაროს ამერიკის შეერთებულ შტატებში გასამგზავრებლად. ხელისუფლება კი განაგზობს თავდასხმას ამერიკის შეერთებულ შტატებზე, განსაკუთრებით ანტიდასავლური რიტორიკა ვიზებთან დაკავშირებით მართველი გუნდის მხრიდან, მას შემდეგ განახლდა, რაც რუსეთის ფედერაციამ უვიზო რეჟიმი შემოიღო საქართველოს მოქალაქეებისთვის. ირაკლი კობახიძე ესხმოდა დღეს თავს მაგალითად პერსონალურად კელი დეგნანს. მან განაცხადა, რომ ისთვის გაუგებარია, რატომ არ უშვებენ ამერიკის შეერთებულ შტატებში ერთ-ერთ ქართულ ანსამბლ მართვეს, რომლის ერთ-ერთი წევრი თავად კობახიძის შვილიც არის. როგორც ჩანს, ქართული ოცნების თავმჯდომარის გაღიზიანება იმ ფაქტმაც გამოიწვია, რომ ვიზის გაცემაზე მის შვილს უარი უთხრეს. Სამწუხაროა, რომ იმედმა კვლავ აირჩია არაზუსტი ინფორმაციის გავრცელება. Მინდა გითხრათ, რომ ყოველ წელს ათასობით ქართველი მიემგზავრება ამერიკის შეერთებულ შტატებში. Გარდა ამისა, ჩვენ გვაქვს კულტურული და საგანმანათლებლო გაცვლითი პროგრამები. მაგალითისთვის, გასულ თვეს 30 მოცეკვავესა და მომღერალზე გაიცა ვიზები და ისინი ამერიკის კონგრესის ბიბლიოთეკაში საქართველოს დამოუკიდებლობის დღისადმი მიცხვნილ ღონისძიებაში მიიღებენ მონაწილეობას. ზოგჯერ ადამიანები თვლიან, რომ მათ განსაკუთრებული მოპყრობა ეკუთვნით და არ არის აუცილებელი, რომ მთელი პროცესი გაიარონ. მაგრამ არსებობს გარკვეული წესები და ნაბიჯები, რომლებიც უნდა შესრულდეს ვიზის მისაღებად და ეს ინფორმაცია გამჭვირვალე და ხელმისაწვდომია ჩვენ საიტზე. არ ვიცი, აი რატო 37% რატომ არის საქართველოს მოქალაქეებისთვის ვიზების გაცემის მაჩვენებელი, როდესაც ეს მაჩვენებელი აზერბაიჯანის, სომხეთის, თურქეთის, რუსეთისთვის მერღეობდა შარშანწკენ, მაგალითად 63-დან 88%-ამდე. ამის ახსნა ხო არ არსებობს. მე რომ ვიყო ამერიკის ელჩი, დავინტერესდებოდი საკონსულო საქმიანობით, მე გონია რომ შემდეგ ელჩი ამას გააკეთებს. შარშანწინდელი სტატისტიკა გავიხსენე, ეს ერთი. Და მეორე, რაშუაშია მოქალაქეები უნდა დაისაჯონ რაღაცისთვის? ანუ ეს ხო უცნაურია, ხო? ანუ შეიან საქართველოს მოქალაქეებს რაღაცის გამო. Როგორც ჩანს, ამ გზავნილებით ახლა ხელისუფლება იმის დამტკიცებას ცდილობს, რომ რუსეთი კარგია და დასავლეთი ცუდი. შეგახსენებთ, რომ გუშინ გავრცელდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ერთ-ერთ ქართულ ანსამბლს უარი უთხრეს ამერიკის შეერთებულ შტატებში წასვლაზე. ამ ანსამბლის ერთ-ერთი წევრი თავად ირაკლი კობახიძის შვილია. ეს ნატალი ჯახუტაშვილი იყო. თავისუფალი სიტყვა და დამოუკიდებელი მედია რუსული რეჟიმის წყვეობაში. მედია კონფერენციას, სადაც ნიკა გვარამიას პატიმრობასა და ხელისუფლების მხრიდან ჟურნალისტებზე განხორციელებულ ანგარიშწორებაზე მსჯელობდნენ, ცოტა ხნის წინ სოფოლი ლუაშვილმა ნიკა გვარამიას მეუღლე მიმართა. უმძიმეს გამოწვევად ქვეყანაში კვლავაც რჩება მედიისთვის ხელის შეშლა სახელისუფლებო დონეზე, ასევე სასამართლოს გამოყენება ჟურნალისტების შესავიწროებლად და მედიის წინააღმდეგ ჩადენილი ძალადობრივი დანაშაულების სისტემური გამოუძიებლობა. ნინო სამყურაშვილი განაგზობს თემაზე საუბარს. დიახ, დღეს ნიკა გვარამიას მეუღლე მედია ფორუმზე სიტყვით გამოვიდა და თქვა ასეთი რამ, რომ დღეს ის წარმოადგენს ნიკა გვარამიას და დღეს ის წარმოადგენს ყველა იმ ადამიანს, რომელიც იბრძვის რუსული რეჟიმის წინააღმდეგ. Და სწორედ ეს, რომ იმიტომ გააჩუმეს ნიკა გვარამია, რომ დღეს ქართულ ოცნებას და ბიძინა ივანიშვილს ძალიან ეშინია აზრის ლიდერების და ნიკა გვარამია არის სწორედ ასეთი და სწორედ ამიტომაც პოლიტიკური ნიშნით ის ციხეში გამოკეტეს. დღეს სოფოლი ლუაშვილი
Ghebreșuva, Nica Guaramias Meugre, Mimarta, Sezuka, Debesrum, Kola Merta, Unda Ibrzolos, Kola Naši, Europoli, Momoblis, Twiste, Autsile, Beliaris, Roma, Helisupleba, Kola Merta, Daidžulos, Imisa, Twist, Rom, Zgausi, Gadet, Kotele, Bebi, Armii, Rosta, Kornis, Europol, Momovals, Heli, Arceușalos. Imet Armavat, Gendres, Nica Guaramias. Ara როგორც ჩემ მეუღლეს ამ შემთხვევაში, არამედ ადამიანს, რომელიც საქართველოში ყველაზე პოპულარული და გავლენიანი მედია მენეჯერი და ჟურნალისტია და ამაზე ყველა თანხდებით, მე მგონი. Ნიკა, ერთი წელია უკვე ყველა მიცით, რომ უკანონო პატიმრობაშია. Ერთი წელია ის არის რუსული რეჟიმის ტყვე, ესე ვთქვათ, საქართველოში. Რატომ? Imitom rom საქართველოს რუსულ ხელისუფლებას დღეს არ ეშინია პოლიტიკური ოპონენტების, მას ეშინია აზრის ლიდერების, ასე ვთქვათ, და ნიკა ნამდვილად არის უკვე წლებია აზრის ლიდერი საქართველოში. ნიკასავით უნდა მოვიქცეთ და უნდა ვიბრძოლოთ, გამბედავად და უნდა წავიდეთ ყველანაირ რისკებზე იმისთვის, რომ მივაღწიოთ საბოლოოდ იმ შედეგს, რა შედეგისთვისაც ჩვენ ყველანი აქ ვიბრძვით. Იქნება ეს მედია საშუალებით, იქნება ეს არ ვიცი სხვა რაიმე გზით, მაგრამ ერთი რამე ზუსტად ვიცი, რომ ჩვენ ნიკას უნდა მივბაძოთ მის გამბედაობაში და მის რისკიანობაში. Media forumze shekrebili arasamtavrobo organizatsiebis tsarmomadgelobit u jurnalistebit dges qvela ambobda rom sakartveloshi media garemo dghiti dghe uaresteba, magram gansakutrebit es qvelaperi kveqanas daetqo mashin mas shemdeg rats mtavari arkhis generaluri direktori Nika Guaramia politikuri nishnit daapatimres da qvelaze sagangasho aris is rom dges jurnalistebis aiam politikur devnashi sakartvelos khelisupleba sheizleba itkvas rom tsqalebshi gverdi tudgas da zalyan ekhmareba sasamartlo კლანი, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების ქვეყნის მთავარი სტრატეგიული პარტნიორის მხრიდან არის დასანქცირებული. Ბოლო წლებში მედია გარემო საქართველოში ძალიან გაუარესდა, მაგრამ ის რაც მოხდა ერთი წლის წინ, ზუსტად ნიკა გვარამიას დაპატიმრება, ამან თავისი ცივი შხაპის ეფექტი, რა თქმა უნდა, იქონია მედია გარემოზე ზოგადად. Უკვე ერთი წელი გავიდა და დღეს ჩვენ ისევ საუბრობთ იმაზე, როგორ უნდა ვუპასუხოთ აი ამ გამოწვევას. Კიდევ ერთხელ მოუწოდებთ შესაბამის პირებს, რომ გადადგან ნაბიჯები ამ პოლიტიკურად მოტივირებული საქმის და ნიკა გვარამიას განთავისუფლებისთვის. ხელისუფლების მთავარ ინსტრუმენტად მედიის წინააღმდეგ ბრძოლაში და მედიის გასანეიტრალებლად ჩვენ ხედავთ, რომ ახლა იქცა უკვე ამერიკის შეერთებული შტატების მიერ სანქცირებული სასამართლო კლანი და ის სასამართლო პროცესები, რომლითაც ცდილობენ მედია გააჩუმონ და კისერი მოუკრიყონ. სასამართლოს ხელით ნიკა გვარამია გაუშვეს ციხეში, სასამართლო დავები მიმდინარეობს ფორმულას მფლობელის წინააღმდეგ, სასამართლო დავები მიმდინარეობს ჟურნალისტების წინააღმდეგ, ანუ ამომავალი წერტილი მთელი ამ უბედურების, რაც ამ ქვეყანას ჭირს, არის არადამოუკიდებელი და კლანის მიერ მართული სასამართლო. მედიას უდგა რამდენიმე სახის პრობლემა, მათ შორის არის ფიზიკური არსებობა, მათ შორის არის პოლიტიკური დევნა, რაც არის ნიკა გვარამიას შემთხვევაში, მათ შორის არის ინფორმაციის არმიცემა, მათ შორის არის ამ ფიზიკურ დევნაზე შემდეგ არრეაგირება. ნიკა გვარამიას დაჭერა და თან ერთი წელი გავიდა უკვე, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე სამარცხვინო ფაქტი. მე აი დარწმუნებული ვიყავი, რომ ეს დიდხანს არ გაგრძელდებოდა და მე გონა, რომ მოვიკრებდით ძალებს და რაღაცნაირად ჩვენი ჩართულობით მაინც გავათავისუფლებდით, მაგრამ ძალიან სამწუხაროა, რომ ჯერჯერობით ეს ვერ მივაღწიეთ და ხელისუფლებას გაზდის დღემდე მედია მენეჯერის პოლიტიკური დევნა. Media forumi, რომლის ორგანიზატორიც იყო და ინიციატორიც იყო საერთაშორისო გამჭირვალობა საქართველო, ამ წუთებშიც მიმდინარეობს და აქ მთავარი საკითხები არის ის, თუ რა მდგომარეობა არის დღეს ქვეყანაში მედია სივრცეში, როგორ ებრძვის დღეს ხელისუფლება კრიტიკულ მედიას და როგორ ებრძვის საიმისოდ ხელისუფლება კრიტიკულ მედიას, რომ შემდეგ უკვე ქვეყნის ევროპულ მომავალს ხელი შეუშალოს. და რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მთავარი საკითხი დღეს ამ მედია ფორუმზე იყო ნიკა გვარამიას თემა, ნიკა გვარამიას პოლიტიკური პარტია.
პატიმრობა და მედია ფორუმის მონაწილეები კიდევ ერთხელ შეახსენებდნენ საქართველოს პრეზიდენტს, რომ თუმან არ გადადგა კონკრეტული ნაბიჯი და არ შეიწყალა ნიკა გვარამია, მაშინ ეს ყველაფერი ქვეყანას ძალიან მძიმედ დაუჯდება, რადგანაც ერთ-ერთი მთავარი პუნქტი ევროკავშირის მოთხოვნებში იმისათვის, რომ ქვეყანამ წევრობა მიიღოს, არის სწორედ ის, რომ ქვეყანას არ ყავდეს პოლიტპატიმარი მედია მენეჯერი. Ino Samqureshvili saobrobda gauaresebul media garemoze. Da kidev erti magaliti rogor xteba sasamartlos gamoqeneba jurnalistebis tsinaagdeg. Tavari arxis jurnalist Ceka Kvesitadzes saapelatsio sasamartom Rustavi Oristvis pulis gadaghta aket daakisra da es mashin rotsa Kvesitadze patasaliam arxis mashindelma direktorma pirdapir eterchi gaqetebuli ganzxadebit gaatavisupla samsakhuridan da artsim droistvis arsebuli sakhofaso davalianeba ar dauparaps. Ახლა სააპელაციო სასამართლომ დაადგინა, რომ კვესიტაძემ რუსთავი ორ საქეთ უნდა გადაუხადოს 25000 ლარი. ჟურნალისტის უფლებებს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია იცავს, სადაც მიაჩნიეთ, რომ გადაწყვეტილების უკან პოლიტიკური მიზეზები იდგა. Სამწუხაროდ სააპელაციო სასამართლომ გააგრძელა ის პრაქტიკა, რომელიც თბილისის საქალაქო სასამართლომ ამ საქმეზე დაადგინა. ეს არის მანკიერი პრაქტიკა, რომელიც არ გვევს შრომის კანონმდებლობას და უხეშად ლახავს ეკა კვესიტაძის შრომით უფლებებს. ამ საქმეში ეს არის ძალიან საგანგაშო, როდესაც თვითონ გათავისუფლებული ადამიანი არის ახლა ვალდებული, რომ რუსთავი ორს გადაუხადოს დამატებით 25000 ლარი. Როგორც სააპელაციო სასამართლომ, ასევე პირველი ინსტანციის სასამართლომ საქმეში არსებული ძირითადი მტკიცებულებები შეფასების მიღმა დატოვა და ეს პრაქტიკა დაადგინა. ეკა კვესიტაძეს ჰქონდა უფლება, რომ დასაქმებული ყოფილიყო მთავარარში, ზუსტად იმიტომ ჰქონდა ეკა კვესიტაძეს მთავარარში დასაქმების უფლება, რომ ის გათავისუფლებული იყო. დამსაქმებელმა როგორც ძლიერმა მხარემ ამ შემთხვევაში გამოიყენა მის ხელთ არსებული ყველა ბეკეტი და ბრძანება გამოსცა იმაზე გვიან, ვიდრე რეალურად გადაწყვეტილება მიიღო, ვიდრე რეალურად გადაწყვეტილების შესახებ საჯარო განცხადებაც კი გააკეთა. აპელაციაში სამი მოსამართლე განიხილავდა ამ საკითხს და სამი მოსამართლისთვისაც ჩვენს მიერ წარდგენილი მტკიცებულებები უმნიშვნელო აღმოჩნდა და ისევ ის გადაწყვეტილება დატოვეს, რა გადაწყვეტილებაც პირველმა ინსტანციამ მიიღო. მე ამის მოლოდინი მქონდა, იმიტომ რომ მედიის წინააღმდეგ ბრძოლა, რომელიც დაიწყო, ეს სწორედ ამ კონტექსტში ჯდება ჩემი საქმეც, ეს არის დაშჯის პოლიტიკა და მეტი არაფერი და ცინიზმი, ასევე ზუსტად ისეთივე ტიპის ცინიზმი, რა ცინიზმითაც იყო დაკავებული ნიკა გვარამია. ძალიან საყურადღებოა, რომ სწორედ ესეთი უტიფარი ცინიზმი ფიგურირებს ყველა ამ საქმეში, რომ შეგვიძლია ნებისმიერი რამე დაგაბრალოთ, შეგვიძლია ნებისმიერი მიზეზით დაგაკისროთ ან ჯარიმა, ან ციხეში ჩაქვსვათ, ამას არ აქვს მნიშვნელობა. ეს ჩვენ შეგვიძლია და ყველაფერი გაგვივა. Islamur სახელმწიფოსთან კავშირის ბრალდებით დაკავებული პირების პროცესი მიმდინარეობს საქალაქო სასამართლოში. Საქმეს გრიფი საიდუმლო ადევს და პროცესიც შესაბამისად დახურულია. დაკავებულები ტერორიზმის ბრალდებას უარყოფენ და დუმილის უფლებას იყენებენ. დაკავებულების შორის ერთ-ერთი თურქეთის მოქალაქეა. თუმცა თუ როგორ შემოაღწია მან საქართველოს ტერიტორიაზე, საქმის პროკურორი ამ კითხვას არ პასუხობს. იმის გამო, რომ საქმეს საიდუმლო გრიფი ადევს, დეტალებზე ვერც ადვოკატები საუბრობენ, თუმცა ადასტურებენ, რომ დაკავებულები საქართველოს მოქალაქეები იცნობდნენ თურქეთის მოქალაქეს. საქმის სხვა დეტალებზე და გარემოებებზე ნინა მაჩაბელი ისაუბრებს ნინასთან. Islamuri samqaros mkhardacharisvis dakavebuli sakartvelos 6 da Turkhetis 1 mokhalakhis sasamartlo protsesi akhvet gonidziebasan dakavshirebit am tsutebshi memdinareobs Tbilisis sakhalakho sasamartloshi braldebis mkhare itkhos qela matgantan dakavshirebit akhvet gonidziebis sakhit gamoiqenos mosamartlen patimroba rats shekheba upleba damtsvelebs mat ganskhovobuli mosazrebebi akht natsilis ambobs rom upirobot unda gatavisupsnen braldebulebi kholod natsilis upleba damtsvelebi ganmartaven rom isini shestavazeben mosamartles giraos გირაოს სახით იყვნენ ისინი დარბაზიდან გათავისუფლებული. არ ყველა მათგანი უფლებადამცველები აღნიშნავენ, რომ ბრალდებულები არ აღიარებენ დანაშაულს და ისინი დუმილის უფლებას იყენებენ, აქვე გამარტავენ, რომ მათ არანაირი დანაშაული არ მიუძღვით წაყენებულ ბრალდებაში და დეტალებისგან ისინი თავს იკავებენ, იქიდან გამომდინარე, რომ საქმეს ადევს გრიფით საიდუმლო, აქედან გამომდინარე ჩვენც მედია საშუალებები ვერ ვესწრებით სასამართლო პროცესს. რაც შეეხება ბრალდების მხარეს, ისინი გამარტავენ, რომ აქვს საკმაოდ მყარი
დამტკიცებულებები ბრალდებულების წინააღმდეგ, მაგალითად ისინი საუბრობენ, რომ არსებობს დაკავებულების სახლების ჩხრეკის შედეგად ამოღებული მტკიცებულებები, მათ შორის ცეცხლსასროლი იარაღი, ასაფეთქებელი მოწყობილობები და ასევე საბრძოლო მასალა და ამავდროულად ამოღებულია მათი ბინები, საცხოვრებელი ბინებიდან მოწყობილობები, სხვადასხვა სახის ელექტრონული მოწყობილობები, სადაც ჩვენი ინფორმაციით ინახება გარკვეული სახის ვიდეო და ფოტო მასალა იმ ქვეყნების კონკრეტული ლოკაციების, სადაც ბრალდების მხარის მტკიცებით ბრალდებულები, დაკავებულები აპირებდნენ ტერორისტული აქტის ჩადენას. Არანაირი შეფება არც ტერორისტულ ორგანიზაციასთან, არც იმ ორ ყუმბარასთან, რომელიც თითქოს მის სახლში აღმოჩინეს, არ ქონია. ამბობს, რომ სავარაუდოდ ეს ყუმბარა ჩადეს იმიტომ, რომ მე თვითონ ვესწრებოდი ამ ჩხრეკას და არავითარი ტელეფონის გარდა არაფერი არ ყოფილა იქ და იქ ხელსაც მე საქსონსალებს რომ გავიცანი, ხელსაც აწერს მხოლოდ სპეცოპერაციის დროს ჩავდე. Magas adkitseps is. Tve tsakitkhuli pstomebi da informatsia am drois arse informatsii ras tarmodets mokhalaki randomi khali sakartveloshia da igo tu ara masse odisme zebna gamotskhada. Ai egis natsilia romelzets me verapers ver getqots akrzalulebaqs. Tsargen braldebebshi tavs artsnoben damnashavet artserti madgani da qela iqenebs matvis kanunit minchebul dumili supleba. Protsesi qela variantshi dakhurulia vinaidan ari grifit saidumlo sakme da სანამ არ მოხდება გრიფით მოხსნა, მანამდე იქნება დახურული. ნახვაწის ღონისძიების სახეთ მოვითხოვთ გირაოს, დაპატიმრობა არც უნდა იყოს გამოყენებული, ვინაიდან ანუ პატიმრობის გამოყენებების საფუძველი ფაქტობრივად საქმესელების მიხედვით არ არსებობს. რაც შეეხება ბრალთან დაკავშირებით პოზიციას, ბრალთან დაკავშირებითაც ქუშინ მოგახსენეთ, რომ ჩემი და სხვაში მყოფები არ ეთანხმებიან მათთვის ბრალად წარდგენილ ქმედებას და არ აღიარებენ იმ ბრალს, რაც წარუდგინეს. ბრალად ედებათ ტერორისტულ ორგანიზაციაში გაერთიანება და ტერორისტულ საქმიანობაში მისი დახმარება, ასევე ცეცხლსასროლი იარაღის, საბრძოლო მასალის და ასაფეთქებელი მოწყობილობების ჯგუფურად მართლაწინააღმდეგო შეძენა და შენახვა. ერთი პირი, ერთი ბრალდებული არის ნამდვილად თურქეთის მოქალაქე, დანარჩენი ექვსი პირი, ექვსი ბრალდებული არის საქართველოს მოქალაქე. მტკიცებულების შინაარსობრივ მხარეზე ვერ ვისაუბრეთ, თუმცა არის არაერთი მტკიცებულება, მათ შორის ფოტოვიდეო მასალა და ასე შემდგომ, რომელსაც დასტურდება, რომ ბრალდებულებმა ჩაიდნეს ბრალდაწარდგენი დანაშაული და საბამსად არსებობს საფუძველი, რომ მათ მიმართ გამოყენებული იქნეს ყველაზე უფრო მკაცრი აკვეთის ღონისძიება. სხვადასხვა ელექტრონულ მოწყობილობებში ინახავდნენ ამტკიცებულებს, თუმცა იმის გათვალისწინებით, რომ საქმე არის გრიფით საიდუმლო, სხვა დეტალებზე დღეს ვერ ვისაუბრებთ. უნძიმეს დანაშაულში ბრალდებულების სასამართლო პროცესი უკვე საათნახევარია რაც მიმდინარეობს. არსებული მონაცემებიდან გამომდინარე, მოსამართლე სავარაუდოდ ბრალდების მხარის შუამდგომლობით იხელმძღვანელებს და ყველა მათგანს აკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობას შეუფარდებს. საქმეს ადევს გრიფით საიდუმლო, აქედან გამომდინარე მხარეებს ველაპარაკობენ დეტალებზე. იმ შემთხვევაში კი თუ ბრალდებულებს დანაშაული დაუმტკიცდებათ, მათ 17 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ემუქრებათ. ინა მაჩაბელი საუბრობდა ტერორიზმის ბრალდებით დაკავებული პირების საქმეზე. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. თავარი პირდაპირ ეთერში უკვე საღამოს 6 საათზე დაბრუნდება. მე მანამდე გაგემშვიდობებით დახარეს.